ფინალში ვიცნობდეთ ხარაგაულის ბორის საჯარო სკოლამ გამოიმარჯვა. ფინალში ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ გიმნაზიის, მოლითის, ხევის, მარელისის, ბორის, ვახარისა და კიცხის საჯარო სკოლის გუნდები. კინორეჟისორის მიერ გადაღებული ფილმებია დიდო სტატის მარჯვენა, ყვარყვარე, ყველა კომენტარი ქრება, გამოაღეთ ფანჯრები, წითელი პატეფონი და სხვა. ვიზია საუბარი, საუბარი რა თქმა უნდა დევი აბაშიძეზე. მან უმაღლესი განათლება საფრანგეთში მიიღო, იგი განსაკუთრებით მოხიბლული გახდა საფლავის ბუნებით, საფლავში მან გააშენა შესანიშნავი ბაღი, რომელიც დღესაც არსებობს. ვიზია საუბარი, საუბარია ივანე მაისურველზე. დაასახელეთ ხარაგაულში არსებული ისტორიული ძეგლი, რომელიც მოიხსენიება ქართულ ჰაგიოგრაფიულ ლიტერატურაში. ეს არის უბისა. მიულოცოთ ბორის საჯარო სკოლის გუნდს. გამარჯობა. მართლა მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ორგანიზატორებს იმისათვის, რომ მართლა შემეცნებითი ხასიათის არის და ჩვენი რაიონის შესახებ ძალიან ბევრი ინფორმაციას ღებულობენ ბავშვები. დიდი მადლობა მინდა ბავშვებს გადაუხადო, მათ პედაგოგებს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო და წარმატებები მინდა გისურვოთ. არ არსებობს შეჯიბრი, სადაც გამარჯვებისთვის არ იბრძოდე და როდესაც შედეგი იქნება მიღწეული, ამაზე მეტი სიამოვნება ალბათ რა უნდა იყოს, როცა ამას შენი მოსწავლეები გააკეთებენ. აღნიშნული ღონისძიება გათვლილი არის ყველაზე მთავარ რაღაცაზე. ადამიანებმა, მათ შორის ხარაგაულმა მოსწავლეებმა, რაც შეიძლება მეტი იცოდნენ ან თუ არიციან გაიგონ თავის ხარაგაულის წარსულზე, აწყოზე, ისტორიულ და ასე შემდეგ მოვლენებზე. ბავშვებმა ბევრი რამე გაიგეს ხარაგაულზე, იცოდნენ და კიდევ უფრო მეტი გაიგეს, უფრო კარგად გაიცნეს ხარაგაული, მისი მოწინავე ადამიანები, ცნობილი ადამიანები, ხარაგაულის ისტორია, ხარაგაულის სოფლების ყველა სოფლის ისტორია თითქმის და რა ვიცი, კმაყოფილები ვართ და მე თვითონ კმაყოფილი ვარ ჩემი ბავშვების მუშაობის. თვითონ მუშაობის პროცესი ძალიან საინტერესო იყო, კითხებზე მუშაობის პროცესი და მეც პირადად ძალიან ბევრი რამ გავიგე ხარაგაულის ისტორიაზე გამოჩენილ ადამიანებზე. ვიცნობდეთ ხარაგაულს, ჩემი აზრით არის ძალიან კარგი პროექტი, იმიტომ რომ ბავშვები თავიანთი რეგიონის შესახებ ძალიან ბევრი ინფორმაციას ღებულობენ. პირადად მე დიდი სიამოვნება მივიღე ამ მეცადინეობის დროს და დიდი იმედი მაქვს რომ გაგრძელდება. ამ პროექტში მონაწილეობას უკვე მეორე წელია რაც ვიღებ. ფიქრობ რომ მსგავსი პროექტები აუცილებელია ჩატარდეს ჩვენს რაიონში, რადგან თითოეული ბავშვი მინიმალურად მაინც უნდა იცნობდეს რაიონს, ადგილს, სადაც ის ცხოვრობს, იზრდება და მოღვაწეობს.